მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ეკონომისტის დრო ლევან ქისტაურთან ერთად. ვისაუბროთ ეკონომიკაზე, პოპულიზმის და პოლიტიკური სიმპათიების გარეშე. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია საქართველოს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი ბატონი არჩილ მესტვირიშვილი და შესაბამისად ვისაუბრებთ ლარის კურსზე და ეროვნული ბანკის ფულად საკრედიტო პოლიტიკაზე. მოგესალმებით, ბატონო არჩილ. მოგესალმებით. ბოლო პერიოდია ყოველთვის, როდესაც ლარის კურსზე არის ხოლმე საუბარი, ყოველთვის არის ხოლმე რაღაც ისეთი შევეჩვიეთ თითქოს და ცოტა ნეგატიური კონტექსტით ამაზე საუბარს, ლარის კურსის ვარდნიდან გამომდინარე. თუმცა ბოლო პერიოდია ძალიან დადებითი განწყობები, პოზიტიური მოლოდინებია საზოგადოებაში, რაც განპირობებულია მოგეხსენებათ ყველაზე კარგად თქვენ მოგეხსენებათ ლარის კურსის გარკვეული გამყარების ტრენდით თუ ტენდენციით. 57-ის ფარგლებშია, ხო, დღეისათვის დაახლოებით, მაშინ, როდესაც გასულ წელს რამონ დედიმეჯერ პიკური მაჩვენებელი დაახლოებით 3 არა, მაგრამ 2098-99-ის ფარგლებში მერყეობდა. რამ პირდაპირ დავიწყებ ასეთი კითხვით, რომ თქვენი საზრით რით არის გამოწვეული ლარის კურსის დღევანდელი გამყარების ტენდენცია, ტრენდი და შესაბამისად ნიშნული. მოგესალმებით. რაც შეეხება ლარის კურსს, ჩვენ იცით, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ნაკლებად ვისაუბროთ ამ თემაზე, იმიტომ რომ ლარი არის ჩვენი საგარეო ეკონომიკური ინდიკატორი, რაზეც ძალიან ბევრი ფაქტორი ახდენს გავლენას და საქართველოში ჩვენ გვაქვს ცურავი გაცვლითი კურსი, შესაბამისად, ყველა ის ინფორმაცია ან მოლოდინები აისახება გაცვლით კურსში და ისეთი ქვეყნისათვის, როგორც საქართველო არის, მცირე ზომის ღია ეკონომიკა, ყველაზე ოპტიმალური ძელვადიანი მაკროეკონომიკური სტაბილურობისათვის, ფასების სტაბილურობისათვის, სტაბილური ეკონომიკური ზრდისათვის არის მცურავი გაცვლითი კურსის რეჟიმი. შესაბამისად, ამას ვხედავთ ხოლმე საქართველოში. ასევე კურსზე როცა ვსაუბრობთ, ეკონომიკური შინაარსით კურსი არის ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსი, სადაც არის ბევრი სხვადასხვა ჩვენი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების ვალუტების საშუალო შეწონილი, რომელიც წლის დასაწყისიდან დაახლოებით 4.5%-ით არის გამყარებული. რა ახდენს ამაზე გავლენას, უბრალოდ რა მოახდინა გავლენა წინა პერიოდში, მომავალზე კიდევ ერთხელ დავშევიკავებ საუბარს. ძირითადი იყო მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება. თქვენ იცით, რომ გასულ წელს, როდესაც გამოცხადა რუსეთის ემბარგო, მან გააჩინა კურსის გაუფასურების მოლოდინი, მათ შორის იყო მოლოდინი, რომ ამ ტურისტულ ემბარგოს დაემატებოდა კიდე სხვა ტიპის ოფიციალური თუ არა ოფიციალური ემბარგო. რამაც კურსის გაუფასურება გამოიწვია, რაც საავადმყოფოების ნაწილში და ასე შემდეგ, ამის მოლოდინები იყო. რამაც კურსის გაუფასურება გამოიწვია, რაც გადავიდა ინფლაციაში და ამის საპასუხოდ ჩვენ გავამკაცრეთ მონეტარული პოლიტიკა 6.5%-დან 9%-მდე გავზარდეთ. რამაც თავის შედეგი გამოიღო, მათ შორის გაიზარდა მოთხოვნა არეზიდენტი ინვესტორების მხრიდან ლარით დენომინირებული ფასიანი ქაღალდების მიმართ. რასაც ჩვენ აი ბოლო პერიოდში ხედავთ და რამაც ასევე გაზარდა მოთხოვნა ლარის აქტივებზე შესაბამისად აისახა კურსი. ეს იყო თქვა ერთ-ერთი ფაქტორი. გარდა ამისა, ჩვენ ვსაუბრობდით, რომ ლარი ფუნდამენტურ ფაქტორებს თუ შევხედავთ, იყო ზედმეტად გაუფასურებული, რაც იმის ინდიკატორი იყო, რომ და შეტრიალებული იყო ტრენდი და შეტრიალებული იყო დინამიკა და ტრენდზე დაბრუნებულიყავით. საუბრობთ, ეს ორი ძირითადი ფაქტორია, რამაც გამოიწვია. ბატონო არჩილ, მე მინდა ჩვენს მსმენელებს და Facebook გვერდის მაყურებელებს შევახსენო, რომ ეროვნული ბანკის მთავარი ამოცანა თუ მიზანი ლარის კურსის რეგულირება არ არის. ხო? ეროვნული ბანკის მიზანს წარმოადგენს ინფლაციის რეგულირება, მისი დაჭერა იმ თარგეთის მიდამოებში, ფარგლებში, რომელსაც ეროვნული ბანკი ფულად საკრედიტო პოლიტიკა ითვალისწინებს პარლამენტის მიერ დამტკიცებული. ბოლო წლებია ეს არის 3%. ლარის შესაბამისად ლარის კურსის
რეგულირებაზე თუ მის ნიშნულზე ეროვნულ ბანკს აქცენტი არ ქონდა არასდროს გადატანილი, ბოლო წლებია მე მაგ ხედველობაში. მაგრამ გარკვეულად, რაც თქვენ თქვით, იმ მოვლენების მერე გასული წლის ზაფხულის რუსული ასეთი სპონტანური გადაწყვეტილების შემდეგ გარკვეულად შეიცვალა ცოტა სიტუაცია და თუ არ მეშლება ზუსტად ზაფხულის ბოლოსთვის ეროვნულ ბანკმა პირველად აღნიშნა, რომ ლარის კურსი მაშინ ჩათვალეთ თქვენ, რომ ლარის კურსი გავლენას ახდენდა უკვე და გადაეცემოდა ლარის კურსი ინფლაციას, ასახვას პოვებდა ინფლაციაში. და შემდეგ ამის შემდეგ დაიწყო ეროვნულ ბანკმა ფულად საკრედიტო პოლიტიკის ძალიან თანმიმდევრული და ზოგიერთ შემთხვევაში ესეთი მკვეთრი გამკაცრება. აი ამას თუმცა აქვე გაისმის გარკვეული ზოგიერთ ექსპერტს მოსაზრება, რომ ცოტა დაგვიანებული იყო ეროვნული ბანკის რეაქციები ამასთან დაკავშირებით. რაც შეეხება კურსს, დამოკიდებულია იმაზე თუ რამ გამოიწვია კურსის გაუფასურება და ასევე რა ხდება რეგიონალურ ვალუტებთან მიმართებაში. იმიტომ ჩვენ გქონდა მაგალითად 2015 წელს, 2014 წელს, როდესაც ლარი უფასურდებოდა დოლართან, მაგრამ ჩვენ გქონდა ძალიან დაბალი ინფლაცია, იმიტომ რომ ჩვენი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების ვალუტა უფრო მეტად უფასურდებოდა. თუმცა ესეც არ არის საკმარისი, ასევე დამოკიდებულია ჩვენი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნის ვალუტა, მაგალითად თურქეთის ლირა თუ უფასურდება, ამ დროს იქ ინფლაცია რამდენი არის. ძალიან ბევრი ფაქტორი ახდენს კურსზე გავლენას, შესაბამისად კურსის გავლენა ინფლაციაზეც განსხვავებულია. ესეც ალბათ მნიშვნელოვანი აღინიშნავს, რომ ისე არ იყოს საქმული, რომ ნებისმიერი კურსის გაუფასურება ინფლაციას იწვევს. ავტომატურად იწვევს. 2019 წელს იყო ისეთი, როდესაც თქვათ ეს გადადიოდა ინფლაციაში. რაც შეეხება დაგვიანებული, ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებებს შესაბამისი ანალიზის საფუძველზე. გამომდინარე იქიდან თუ რა შოკი იყო 2019 წლის ზაფხულში, იმაზე დამოკიდებული იყო იმაზე თუ როგორ განვითარდებოდა ეს შოკი, შეიძლება ჩვენ მონეტარული პოლიტიკის შერბილება დაგვეწყო, თუ ეკონომიკურ ზრდაზე ამას იქნებოდა უარყოფითი გავლენა, მაგრამ მოხერხდა ტურისტების გადამისამართება რუსეთიდან სხვა ქვეყნებში, ტურიზმის ექსპორტის, რამაც ეკონომიკურ ზრდაზე დადებითი გავლენა იქონია და სექტემბერი იყო პირველი თვე, როდესაც ევროპიდან ტურისტული შემოსავლება უფრო მაღალი იყო, ვიდრე რუსეთიდან. თუმცა წინა წლებში რუსეთიდან რამდენიმეჯერ მეტ შემოსავლებს ღებულობდით, ვიდრე ევროპის მიმართულებით. შესაბამისად, იმ პერიოდში არ იყო ცნობილი. ასევე მონეტარული პოლიტიკის განხორციელებას გააჩნია გარკვეული დროითი ლაგი. და ჩვენ წლის განმავლობაში 8ჯერ გვაქვს შეხვედრა. შესაბამისად, საკმარისი დრო არსებობს იმისათვის, რომ გადაწყვეტილება მივიღოთ. შენ რიგარეში შეხვედრაზეც. დამატებით რიგარეში შეხვედრა გავაკეთეთ. აქედან გამომდინარე, ერთი თვით ადრე გადაწყვეტილების მიღება თუ ერთი თვით გვიან გადაწყვეტილების მიღება არაფერს არ ცვლის, იმიტომ რომ თვითონ მონეტარული პოლიტიკის გადაცემას გააჩნია დაახლოებით 4-6 კვარტლიანი პერიოდი. განვითარებულ ქვეყნებში ეს კიდევ უფრო მეტი არის, საქართველოში დაახლოებით წელიწად ნახევარი ჭირდება, რომ სრულად აისახოს. ანუ ისე ზოგადად ადვილია ქართული ანდაზის არ იყოს რომ რო გადაბრუნდება ანუ პოსტფაქტუმ შენიშნების მოცემა თუ გზნული აზრების გამოთქმა ყოველთვის ადვილია ყველა ქვეყანაში ასე. მადლობთ, ჩვენ სარეკლამო ჭრა გვექნება და სულ რაღაც 1 წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში დავბრუნდებით რადიო კომერსანტს. გადაცემა ეკონომისტის დრო დავბრუნდით პირდაპირ ეთერში რადიო კომერსანტზე. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია არჩილ მესტვირიშვილი, საქართველოს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი და საუბრობთ ლარის კურსზე, მონეტარულ პოლიტიკაზე. ბატონო არჩილ, გასული წლის განმავლობაში, გასული წელი პრინციპში მაკროეკონომიკური მაჩვენებები რო ნახოთ, ესეთი შეიძლება ვიღაცა თulis რომ მეტი იყო საჭირო და უკეთესი, თავისთავად ცხადია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ცუცლად ეკონომისტები ალბათ არ თვლიან ამას. ხედელობაში მაქვს მუშუპოს ზრდის ტემპი, რომელიც 5%-ზე ცოტათი მეტი იყო. მათ შორის ჩვენ ბოლო წლებია, რაც ახასიათებს საქართველოს ეკონომიკას, და ამაზე მინდა ეხლა თქვენთან ვისაუბრო და თქვენი აზრი მოვისმინოთ. ვაჭრობის
სავაჭრო ბალანსის ნაწილში, როდესაც ექსპორტის ზრდის ტემპი ბოლო პერიოდია დაახლოებით 11, 12, 13%-ის ფარგლებშია ზრდის ტემპი, მაშინ როდესაც იმპორტის 0-დან 3%-მდე. ანუ ექსპორტის ზრდის ტემპი საკმაოდ მნიშვნელოვნად უსწრებს იმპორტის ზრდას. და მათ შორის შარშა მე მგონი პირველად დაფიქსირდა მომენტი, როდესაც თუ არ მეშლება სექტემბერში თუ ოქტომბერში, როდესაც მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი პროფიციტული იყო, რაც თავისთავად ძალიან დამაიმედებელი და ასე ვთქვათ პოზიტიური რაღაცაა. ამავდროულად დაახლოებით 500 მილიონით არის შემცირებული სავაჭრო ბალანსის დეფიციტი, ხო? ეკონომისტებისთვის გასაგებია თუ ეს რას ნიშნავს მონეტარული სტაბილურობისთვის, ფინანსური სტაბილურობისთვის და ასე შემდეგ. თქვენ მოდით ესე ძალიან გულწრფელად და შეიძლება ცოტა ისეთი კითხვა იყოს უხერხულად თქვენგან საპასუხო, მაგრამ თქვენი აზრით ამაში ეროვნული ბანკის როლი, ეროვნული ბანკის პოლიტიკის როლი როგორია? პირველ რიგში ვთქვათ, რამდენად უხერხულად არ იგრძნოთ, ამიტომ შეიძლება ცოტა მეც ჩავერიო ხოლმე ამ ნაწილში. პირველ რიგში ვთქვათ, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის, რომ ქვეყანას ჰქონდეს მდგრადი და დაბალი მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი და 2019 წელს წინასწარი მონაცემები და მარტის ბოლოს გვექნება ჩვენ დაზუსტებული მონაცემები. მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი იყო 4.4%, რაც ისტორიულად დამოუკიდებელი საქართველოს პერიოდში ყველაზე დაბალი არის. ანუ რაც უფრო დაბალი არის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, რა თქმა უნდა, დაბალანსებული კარგია, პროფიციტიც ცუდია. მით უფრო ნაკლებად ვართ დამოკიდებული საგარეო შოკებზე. ან თუ მოხდა საგარეო შოკი, ან შიდა შოკი, მით უფრო ნაკლები კურსის თუ მონეტარული პოლიტიკის თუ სხვა ცვლილება არის საჭირო იმისათვის, რომ ეს გასწორდეს ეს შოკი და ჩვენ დაუბრუნდეთ ისევ გრძელვადიან დინამიკას. ყევების მიმართ უფრო მდგრადი. ყევების მიმართ უფრო მდგრადი ვართ. აქედან გამომდინარე, ეს დინამიკა, რაც ბოლო წლებში ჰქონდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის. სამიმდინარე ანგარიშის დეფიციტის გაუმჯობესების 2019 წელს 12.5 იყო დაახლოებით ექსპორტის ზრდა, იმპორტი 1% შემცირდა. ტურიზმში რა თქმა უნდა მეც მოველოდით, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც დადებითიც დაგვქონდა 1.4% იყო, ყველაფერმა ამან ხელი შეუწყო. თვითონ გრძელვადიან ეკონომიკური ზრდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მამოძრავებელი არის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტისათვის, იმისათვის თუ კომპანიები აკეთებენ ინვესტიციებს, იზრდება წარმოება, რაც იძლევა საშუალებას, რომ საიმპორტო საქონელი ჩანაცვლეს. ეს ხელს უწყობს როგორც ეკონომიკურ ზრდას, გრძელვადიან ასევე მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის შემცირებას. თვითონ იმისათვის, რომ კომპანიამ გააკეთოს ინვესტიცია, ჭირდება უფრო გამჭვირვალობა გრძელვადიან პერიოდზე. ანუ თუ რა იქნება ინფლაცია, რაღაც შემდეგი 5 წლის განმავლობაში, 3 წლის განმავლობაში ამ კუთხით ბოლო 10 წელი ვავიღოთ საშუალო დაახლოებით 3.5% გვაქვს ინფლაცია, მას შემდეგ რაც ინფლაციის ტარგეტირებაზე გადავედით, შესაბამისად ეს უფრო გრძელვადიანი გამჭვირვალობის საშუალებას იძლევა. მათ შორის ფასიანი ქაღალდების პროცენტებში ჩანს, მოკლევადიანსა და გრძელვადიან ფასიანი ქაღალდების შორის სხვაობა ძალიან შემცირდა, რაც იმის ინდიკატორი არის, რომ გრძელვადიანი მოლოდინები უფრო მეტად არის დაბალანსებული და უფრო მეტად არის განჭვრეტადი, რაც რა თქმა უნდა ეხმარება მეწარმეს, რომ წარმოება განავითაროს. ამისი ერთ-ერთი მამოძრავებელი არის ასევე მცურავი გაცვლითი კურსი. რა თქმა უნდა ეს იმპორტიორისთვის ზრდის რისკებს, მაგრამ გრძელვადიანი ინვესტორისათვის და მეწარმესთვის ამცირებს რისკებს. შესაბამისად ხედავთ ჩვენ რომ ბევრი მიმართულებით ხდება იმპორტის ჩანაცვლება, რაც აისახება კიდევაც იმ დინამიკაში, რაც გვაქვს. მაინც დავაკონკრეტებ ახლა კითხვას. აი იმ სურათის მიღებაში, ასე ვთქვათ, რაც ბოლო წლებია გვაქვს. მხედველობაში მაქვს ექსპორტის დაახლოებით 12%-იანის და იმპორტის გასულ წელს მცირედი შემცირება და წლებს თუ შევხედოთ დაახლოებით 2-3%-იანის და ანუ კიდევ ერთხელ რომ გავიმეოროთ, ექსპორტის
გაცილებით მაღალი ტემპებით, წინსწრებით ტემპებით ზრდაში, კონკრეტულად თქვენ ფიქრობთ თუ არა, რომ ეროვნული ბანკის მონეტარულმა პოლიტიკა ამას შეუწყო ხელი. მათ შორის თუნდაც იმას გულისხმობ, რომ ლარის კურსის არ დაჭერა, მოდით ცოტა ისეთი გასაგებიანით ვიტყვი ჩვენი მსვენელებისთვის და ლარის კურსის დევალვაციას საბოლოო ჯამში და გრძელვადიან პერსპექტივაში, აი ეს პოზიტიური შედეგი მოიტანა მათ შორის, რაც არ უნდა, ასე ვთქვათ, მომხმარებლისთვის შეიძლება უცნაურად თუ არასასიამოვნოდ ჟღერდეს. ან მიუღებლად. კი ბატონო, შეგვიძლია დავადასტუროთ, რომ ეროვნული ბანკის ან ქვეყნის მაკროეკონომიკური პოლიტიკის, მათ შორის ეროვნული ბანკის პოლიტიკის შედეგიც არის, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვაქვს ცურავი გაცვლითი კურსი და დაბალი ინფლაცია, მაშინ ქვეყანა ინარჩუნებს კონკურენტუნარიანობას და როცა გვაქვს გარკვეული საგარეო შოკები, ეს არ იწვევს ეკონომიკის ვარდნას ქვეყანაში. ადრე მაგალითად გვახსოვს, როცა იყო დიდი გაუფასურება მაგალითად თურქეთში, ეს ნიშნავს, რომ თურქული პროდუქცია იაფდება. შესაბამისად, ჩვენი მეწარმე აღარ არის კონკურენტუნარიანი თურქულ პროდუქციასთან შედარებით. ადგილობრივი მოხმარება გადადის თურქული იქნება თუ სხვა ქვეყნის, არ აქვს მნიშვნელობა მის მოხმარებაზე. შესაბამისად, მეწარმე, რომელიც 6 თვე ან 1 წელი ვეღარ ყიდის თავის პროდუქციას, გრძელვადიანი წარმოება ქვეყანაში აზრს კარგავს, რაც ჩვენ გქონდა წინა წლებში, როდესაც უფრო მეტი აქცენტი იყო სტაბილურ კურსზე აღებული. გქონდა ტრადიციულად და ესე შეიძლება უბრალოდ ესეც კი შეიძლება ითქვას. და აქვს კიდევაც რეგიონში ბევრ ქვეყანას ჩვენ გარკვეულწილად აქედან გამოვედით და რაც აისახება კიდევაც ჩვენ უფრო სტაბილურ ეკონომიკას. თქვენ ერთ რაღაცა ახსენეთ, რომელსაც მე მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს შეიძლება ასე ვთქვათ, მოკლევადიან პერსპექტივაში და ყოველდღიურ ჭრილში შეიძლება მწვავედ გვიტყამს ჩვენ ჯიბეზე. ხო, მით უმეტეს მაღალი დოლარიზაციის პირობებში, რომელიც ჩვენ ეკონომიკას ახასიათებს და ჩემის აზრით ძირითადი პრობლემაა. თავის სატკივარია ჩვენი და შეიძლება პირველ რიგში კიდე ეროვნული ბანკის. მაგრამ თქვენ ახსენეთ, რომ იმპორტის ჩანაცვლების, ანუ შიდა წარმოების ხარჯზე წარმოების განვითარებას ცოტა გრძელვადიანი პროგნოზირებადობა ჭირდება. პროგნოზირებადობა და შედეგით ცოტა მოგვიანებით აქვს. ანუ შეიძლება ვთქვათ, რომ აი წლების განმავლობაში განხორციელებულ ამ პოლიტიკამ უკვე დაიწყო გარკვეული შედეგის გამოღება. მათ შორის თუნდაც მეორე რამეს დავამატებ აქ, როგორც ხშირად ამბობდა სხვათა შორის ეროვნული ბანკი, ექსპერტებიც, რომ ლარის კურსი იმაზე მეტად იყო გაუფასურებული, ვიდრე ამას ეკონომიკა განაპირობებდა და მათ შორის ნათქვამი იყო დაახლოებით 7-8%-ით უფრო მეტად. ხო? აი ხა ბოლო პერიოდია ლარი დაახლოებით 4%-ით, 4.5%-ით, როგორც თქვენ აღნიშნეთ, გამყარდა. ანუ ხარ მივედით იქ, სადაც უკვე აი ამ პოლიტიკის, ასე ვთქვათ, შედეგის ასახვა თუ ეფექტის მიღება ხდება. წლების განმავლობაში განხორციელებული. თუ შევხედავთ გრძელვადიან და ჩვენ კიდევ საუბრობთ ლარის ნომინალურ ეფექტურ კურსზე, მას აქვს გამყარების ტენდენცია. და დაახლოებით 2.5%-ით მყარდება ლარი გრძელვადიან პერიოდში. რა თქმა უნდა, სხვა სურათი გვაქვს ნომინალური ეფექტური კურსი, სხვა სურათი გვაქვს, რა თქმა უნდა, დოლართან, სხვა ფაქტორების გამო, ეს იყო ლირას გაუფასურება, დოლარის გამყარება და ასე შემდეგ. მაგრამ რო გადავიდეთ ძირითადი მაკროეკონომიკური ინდიკატორი, რომელიც უჩვენებს ქვეყნის კონკურენტუნარიანობას, არის რეალური ეფექტური გაცვლითი კურსი. ძალიან რთულ ტერმინებში თუ არ გადავდივართ, ანუ ჩვენ თუ გვექნება რეალური ეფექტური გაცვლითი კურსის გამყარება, რაც ნიშნავს, რომ შეიძლება მოხდეს ან მაღალი ინფლაციით, ჩვენ უფრო მაღალი ინფლაცია გვაქვს ვიდრე ჩვენ სამაჯრო პარტნიორ ქვეყნებში, მაშინ ჩვენი პროდუქცია ხდება ძვირი, შესაბამისად სხვა ქვეყნის პროდუქცია ჩვენ ვანაცვლებს და ეკონომიკური ზრდა ნერდება, დასაქმება, იმპორტი გვიაფდება, დასაქმება მცირდება და ქვეყანას აქვს ეკონომიკური პრობლემები და კარგავთ იმ შემოსავლებს, რომელიც შეიძლებოდა მივიღო.
ამიტომ რეალური ეფექტური კურსი არის ყველაზე მნიშვნელოვანი ინდიკატორი და გრძელვადიანად, თუმცა გრძელვადიანი ინდიკატორია, ამის ყოველთვიურ მონიტორინგს აზრი არ აქვს, მაგრამ წლების განმავლობაში მნიშვნელოვანია, რომ რეალური ეფექტური გაცვლითი კურსის გამყარება არ იყოს ზედმეტი, მაგრამ მეორე მხრივ, რახან ჩვენ უფრო სწრაფად ვიზრდებით ვიდრე ჩვენი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნები, გარკვეულ გამყარებას ქვეყანა იტანს და რეალური ეფექტური გაცვლითი კურსის გამყარება ჩვენ დაახლოებით 2-3% გვაქვს, თუ ავიღებთ 10 წლიან და 20 წლიან პერიოდს. აი ზუსტად აქეთ მინდოდა ამასთან დაკავშირებით მინდოდა კითხვა და ამესვა ცოტა ისეთი ამავე დროს ეჭვი მაქვს რომ არ მიპასუხებთ, მაგრამ მაინც დავსვა ამ კითხვას. თუ გამყარების ტენდენცია გაგრძელდა, ჩემის ვარაუდით ამის საფუძველი ნამდვილად არსებობს. ეროვნული ბანკი ხო არ ჩაერევა იმ თვალსაზრისით, რომ შეაჩეროს ლარის გამყარება. ისევ და ისევ იმ მიზნიდან და ინტერესიდან გამომდინარე, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში სწორად დაიცვას ის ბალანსი და იმ პოლიტიკის ხელშეწყობა განახორციელოს ამით, რაც ბოლო წლების განმავლობაში ხორციელდებოდა. ჩვენ გრძელვადიანი მიზნების არ გადაგვიხვევია, არც გადაუხვევთ, ანუ გრძელვადიანი მიზნები, რა თქმა უნდა, ყოველთვის მნიშვნელოვანი არის, თუმცა მოკლევადიან პერიოდში ან საშუალო ანუ ჩარევის საჭიროება ჩვენ ამ ეტაპზე ვერ ხედავთ. ჯერჯერობით. კი და ჯერჯერობით ეს მოსაოდნელი არ არის, მაგრამ როგორ შეიცვლება გარემო, რა იქნება ქვეყანაში, რეგიონში და ჩვენი მაკროეკონომიკური პარამეტრები როგორ შეიცვლება, ჩვენ შესაბამისად ვიმოქმედებთ. ეხლა აი ბოლო პერიოდს ისევ რომ დავაგვირდეთ, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ჩვენ სავაჭრო ეკონომიკური პარტნიორ ქვეყნებში, და არა მხოლოდ უახლოეს მეზობელ ქვეყნებში, პრაქტიკულად ყველა ქვეყნის ვალუტა დოლართან მიმართებაში უფასურდება. დოლარის გამყარების ტენდენცია არის ბოლო პერიოდში. შეიძლება ითქვას ერთ-ერთი გამონაკლისი პრინციპში ვართ ჩვენ, სადაც აი ბოლო პერიოდი ეროვნული ვალუტა დოლართან მიმართებაში მყარდება, ისევ ნომინალური კურსი მაქვს ამ შემთხვევაში მხედველობაში. ამასთან დაკავშირებით რატო აღმოჩნდით ჩვენ ასეთი რეზისტენტული ამ დოლარის გამყარებასთან მიმართებაში და პირიქითი პროცესი რატოა ჩვენთან და არ შეიმჩნევა იგივე, ვთქვათ, ძირითად ქვეყნებში. კი ბატონო. ანუ ჩვენ მიმართებაში უბრალოდ. ჩვენ არის სხვა პოზიციაში იყო და შესაბამისად გამყარების ტრენდი ჰქონდა. და ამიტომ ამას აგრძელებდა. იმ ქვეყნებში, თურქეთში, რუსეთში თავიანთი შიდა პრობლემების და ასე ვთქვათ, სამხედრო დაძაბულობის გამო იყო კურსის გაუფასურების ტენდენცია. მაგრამ ასევე იქაც შეიცვალა სიტუაცია 3 მარტს ამერიკის ცენტრალურმა ბანკმა, იქაურმა ფედერალურ სარეზერვო ბანკმა ჩაატარა რიგარეშე სხდომა და 9% შეამცირა საპროცენტო განაკვეთი, რამაც თავისთავად დოლარის თვითონ აქ ორი მომენტია, ერთი რომ რიგარეშე სხდომა ჩაატარა კომიტეტის და მეორე 0.5% პუნქტიანი ცვლილება ჩვენთვის შეიძლება მეტნაკლებად ასე ვთქვათ მიჩვეული ვართ ასეთ იმას, მაგრამ იქ საკმაოდ მაღალი ცვლილება. საკმაოდ მაღალი ცვლილება იყო, რამაც გამოიწვია თვითონ დოლარის გაუფასურება და ბოლო ახლობით ერთი კვირა არის ლირაც და რუბლიც შეიცვალეს ტენდენცია და გამყარებისკენ შეტრიალდა ეს ხოლმე. ბატონო არჩილ, თქვენ ახსენეთ, რომ რამოდენიმე დღის წინ ამერიკის ფედერალურ სარეზერვო სისტემამ მოიწვია მიღწოდებული ღია ბაზრის კომიტეტის რიგარეშე სხდომა, სადაც ჩვენი ტერმინით ვთქვათ, მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი შეამცირა 0.5 პუნქტით. და სხვათა შორის ახსნა ამისი იყო, რომ სოფლიოში გავრცელებული კორონავირუსის გამოწვეული რისკების, უკვე ეკონომიკური რისკების და გავლენის ფონზე ამით მათ ხელი შეუწყეს ეკონომიკის სტიმულირებას ან ეკონომიკური ზრდის შენელების
ნიველირებას, ასე ვთქვათ რა. დღეს მათ შორის საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ახსენა, რომ გარკვეული გავლენა კორონავირუსის გავრცელებას თუ ზოგადად ამ აჟიოტაჟს ექნება, აქვს და ექნება გარკვეული გავლენა საქართველოს ეკონომიკაზე, ვინაიდან ჩვენ არა ვართ იზოლირებული არც სამედიცინო თვალსაზრისით და არც ეკონომიკურად მსოფლიოსგან. თქვენ როგორ შეაფასებთ, შესაძლებელია თუ არა ზოგადად ამ ეტაპზე გავლენის თუ ამ შოკის ეფექტის რაოდენობრივად ან გარკვეული პროგნოზით შეფასება, ან რას გეგმავთ ამ კუთხით? გეგმავთ ამ შემთხვევაში არ მიგულისხმობ მხოლოდ ეროვნული ბანკი, ზოგადად გულისხმობ ფისკალურ და მონეტარულ ხელისუფლებას. დიახ, მსოფლიო ეკონომიკის პროგნოზები საკმაოდ ნეგატიური არის. 2019 წელს ისეთ შენელებული იყო მსოფლიო ეკონომიკა და პროგნოზინი იყო, რომ 2020 წელს მოხდებოდა გარკვეული აღმასვლა. თუმცა ეხლანდელი პროგნოზით მოლოდინია, რომ 2.9-დან შევცირდება დაახლოებით 2.5-მდე მსოფლიო ეკონომიკურის და ეს არის საბაზო სცენარით, მაგრამ უფრო მეტად ნეგატიური სცენარით, რომელიც ითვალისწინებს, რომ ვირუსი გავრცელდება მრავალ ქვეყანაში, მოლოდინია, რომ მსოფლიო ეკონომიკურის და შევცირდება რაღაც 0.9-მდე. მათ შორის ჩვენ რეგიონზე არის მოლოდინი, რომ სადღაც 2.5%-ის გავლენა ექნება ამ ვირუსს ჩვენ რეგიონის 2.5%. დიახ, თუ იყო ზრდა 5, ჩვენ გვქონდა მოლოდინი 5, იმაზე 2.5 იყო რეგიონზე. რა თქმა უნდა, ქვეყნების მიხედვით იქნება განსხვავებული, მათ შორის ტურიზმზე ორიენტირებული ქვეყნებისთვისაც ეს უფრო მეტად მნიშვნელოვანი იქნება, ვიდრე ტურიზმზე დამოკიდებული ქვეყნებისათვის. თუმცა ჩვენ პირდაპირ ხედავთ მის ერთ-ერთ სერიოზულ გავლენას ნავთობის ფაზზე საერთაშორისო ბანკში. ჩვენთვის ეს ნაწილი კი კაია, მაგრამ ჩვენთვის ცუდია სხვა გავლენები. კი, ანუ ეს სასახა გავლენა, სასახა არის, რა თქმა უნდა, ნავთობის გაიაფება, რომელიც შეიძლება კიდე გაიაფდეს, ეს ჩვენ მიმდინარეობის დეფიციტზე პოზიტიურ გავლენას ახდენს. თუმცა ტურიზმის მსოფლიო ტურიზმის შემცირება, რა თქმა უნდა, ჩვენზე უარყოფით გავლენას მოახდენს. ჩვენ გვაქვს შეხვედრები ფინანსის სამინისტროსთან ერთად, ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად, მთავრობის ადმინისტრაციასთან ერთად და ვიხილავთ სხვადასხვა სცენარებს, პერიოდულად ხვდებით. თუმცა იმდენად განსხვავებული სცენარები არის, რომ ახლა მე კონკრეტული თქმა ძალიან ძნელი არის, მაგრამ ჩვენ ამ ვაკვირდებით და სხვადასხვა პოლიტიკის კოორდინაციის ვახორციელებთ იმისათვის, რომ შეძლებს დაგვარად მზად ვიყოთ, რომ სხვადასხვა მიმართულებით თუ გავითარდა მოვლენები, ამაზე შესაბამისი რეაქცია გვქონდეს. რა თქმა უნდა, მე მესმის, რომ მისი გავლენის მასშტაბების განსაზღვრა ამ ეტაპზე ძალიან რთულია. შეიძლება უბრალოდ რაღაცა მოდელირებები გააკეთო და დაშვებები და წმინდა თეორიულად. თუმცა რაღაცა გავლენა ნებისმიერ შემთხვევაში სამწუხაროდ ექნება არა მხოლოდ ტურიზმზე, უბრალოდ ტურიზმზე როგორც პირდაპირ, ასევე ტურიზმის, ასე ვთქვათ, თამდევ სერვისებზე, მომსახურებებზე, ან ინდუსტრიის მიმართულებებზე. დაუბრუნდეთ ისევ მაშინ ეროვნული ბანკის საქმიანობას. ბოლო ხნის განმავლობაში ეს უშუალოდ თქვენი სფერო არ არის, მაგრამ მაინც ჩაგეკითხებით ეროვნული ბანკის მიმართ გარკვეული პრეტენზიები იყო ერთის მხრივ მონეტარულ ნაწილში და თუმცა დღეს უკვე შედეგი გვაჩვენებს, რომ ვთქვათ რამდენად საფუძვლიანი თუ უსაფუძვლო იყო ეს შენიშვნები თუ პრეტენზიები. მაგრამ ამავე დროს მეორე ნაწილში, რაც ეხება ბანკებთან და საკრედიტო დაწესებულებების რეგულაციას, მე მხედველობაში მაქვს გარკვეული ახალი წესები, რომელიც დაკავშირებული იყო როგორც ფიზიკური პირების დაკრედიტებასთან, ასევე ლარიზაციის მიმართულებით განხორციელებულ
ღონისძიებებთან. კერძოდ, რომ 200.000 ლარამდე სესხების გაცემა დაშვებული იქნა მხოლოდ ლარებში, ან უпроსტად აიგრძალა უცხოურ ვალუტაში. როდესაც დაკავშირებით როგორც ასოციაციებს, ასევე კონკრეტულ ინსტიტუტებს ჰქონდათ გარკვეული არა მხოლოდ მათ, არამედ პოლიტიკოსებსაც, ექსპერტებსაც გარკვეული შენიშვნები თუ პრეტენზიები და გაჟღერებული იყო, რომ გარკვეული კონსულტაციები თუ გარკვეული გადახედვა შესაძლებელია. თუ შეიძლება თქვათ, ან ამ ეტაპზე თუ გამოიკვეთა გარკვეული ცვლილებები ამ კუთხით. ან ამ ცვლილებების არააუცილებლობა და არასაჭიროებას. კი ბატონო, რაც შეეხება პასუხისმგებლიანი დაკრეტების პრინციპს, რეგულაციას, რომლის ძირითადი პრინციპი არის, რომ სესხი უნდა გაიცეს მხოლოდ გადახდის უნარიან პირებზე, ანუ თუ წინასწარ იცის სესხის გამცემა, რომ დიდი ალბათობით სესხებელი ვერ დააბრუნებს, ან შეექმნება მცირე შოკების დროსაც ექნება პრობლემები. მიუხედავად იმისა, რომ სესხებელს აქვს საკმარისი გირავო, ასეთი სესხი არ უნდა გაიცეს. ეს პრინციპი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის მსგავსი შოკების დროს, რადგან კიდევ ერთხელ დღისაში იდგება, რამდენად მნიშვნელოვანი არის ქვეყნის და ფინანსური სექტორის მდგრადობა იმისათვის, რომ ჩვენ გრძელვადიანი სტაბილური ზრდა გქონდეს და მსგავსი ტიპის შოკები ადვილად გადავიდანოთ. თვითონ ეს პრინციპი კარგად მუშაობს, გასულ წელს ზრდა სესხების იყო დაახლოებით 16%. ანუ შიშები რო ეს გამოიწვევდა დაკრეტების შემცირებას, შიშები რბილად გადაჭარბებული იყო, ეკონომიკური ზრდა ჰქონდა ჩვენ ძალიან კარგი, იყო 5.2%, უფრო მეტი ვიდრე ჩვენ ჰქონდა მანამდე პროგნოზირებული. თქვენ ახსენეთ, რომ დაკრეტების ზრდა იყო დაახლოებით 16%. ფიზიკური პირების დაკრეტების ნაწილში? ფიზიკური პირების დაკრეტების ზრდა იყო დაახლოებით 11% და იურიდიული პირების იყო 23%. საშუალოდ 16%. ასევე მნიშვნელოვანი იყო, რომ წინა პერიოდებში თუ ძირითადი მამოძრავებელი იყო ფიზიკური პირების დაკრედიტება, 2019 წელს ძირითადი მამოძრავებელი იყო იურიდიული პირების დაკრედიტება, ბიზნესის დაკრედიტება, რომელიც უფრო ჯანსაღი არის, ქმნის სამუშაო ადგილებს, დის მოსახლეობის შემოსავლებს და უფრო მდგრადი დაკრედიტება არის. განსაკუთრებით ჩვენ მქონდა ერთსულ მოსახლეზე, უბრალოდ მთლიან შიდა პროდუქტთან შედარებით, ფიზიკური პირების დაკრედიტების ძალიან მაღალი ტემპი და ზრდის ტემპიც ჰქონდა და თვითონ დონეც საკმაოდ იყო გაზრდილი. ანუ საბოლოო ჯამში მან სექტორის გაჯანსაღებისათვის კარგად იმუშავა. თუმცა გამოიკვეთა საშუალება, რომ მოხდეს გარკვეული ტექნიკური გამარტივება, რაც მეტ საშუალებას და მეტ მოქნილობას შეძენს სესხის გამცემებს პირველ რიგში რა თქმა უნდა კომერციულ ბანკებს, ასევე მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს, რომ დაგროვდა ბევრი კითხვა ამ პერიოდის განმავლობაში. და ეხლა ჩვენ გვაქვს ამ რეგულაციის ახალი ვერსია, რომელიც უფრო მეტად არის პრინციპებზე დაფუძნებული, ნაკლებად არის პირდაპირ წესები გაწერილი, ანუ ბანკს ვეუბნებით, რომ ეს პრინციპი უნდა დაიცვა და მას შეუძლია თავისი შიდა წესები თავისუფლება მეტი აქვს, თუმცა პრინციპებს არ უნდა გადაუხვიოს. ასევე გქონდა ჩვენ 4 ჭერი, რომელიც ჩამოდის 2-მდე. და ანუ შუა ჭერებისთვის გარკვეული შერბილება არის, მაგრამ გარკვეული გადახედვა იგეგმება, თუმცა არა პრინციპების გადახედვის დონეზე, არამედ გარკვეული გამარტივების, ასე ვთქვათ. გამარტივების, დიახ, ძირითადი გამარტივება, გარკვეული შერბილება ანუ შუა ჭერისთვის ხდება, მაგრამ მთლიანობაში კიდევ ერთხელ, ანუ მსგავსი შემთხვევები კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, რომ ამდენად მნიშვნელოვანი არის, რომ დაკრეტება იყოს ჯანსაღი, რომ სესხმა, ასე ვთქვათ, სარგებელი მოუტანოს სესხებელმა და არ იქცეს თვითად. მე ვფიქრობ, რომ საკამათო თემა არ არის, რომ ჩვენ ქვეყანაში ერთის მხრივ არსებობდა ჭარბოალიანობის პრობლემა და არსებობს კიდეც ჯერ კიდევ და მეორეს მხრივ მაღალი დოლარიზაციის და ეს ორი პრობლემა თუ გამოწვევა არის გამოწვევა და პრობლემა არა მხოლოდ ეროვნული ბანკისთვის, ან კონკრეტული ინსტიტუტისთვის, არამედ ზოგადად ეკონომიკისთვის. ჩვენი გადაცემა დასასრულისკენ მიდის, ბატონო არჩილ და აუცილებლად უნდა გითხოთ ინფლაციასთან დაკავშირებით, ანუ იმ
მთავარ მიზანთან დაკავშირებით, რასაც უნდა ემსახურებოდეს და რასაც ემსახურება ეროვნული ბანკი. თქვენ აღნიშნეთ, რომ ინფლაცია საშუალოდ ბოლო 10 წლის განმავლობაში საშუალო ინფლაცია დაახლოებით 3.5% იყო. თუმცა მე მაინც დავაკონკრეტებ და ვიტყვი შარშან ეს იყო დაახლოებით 7%. თუმცა იქაც რო ჩავიხედოთ ეს უკვე ცალკე თემა ამაზე საუბარს არ ვაპირებ ზოგიერთ სასაქონლო ზოგიერთ საქონელზე ზოგიერთ პროდუქტზე ფასი გაზრდილია 25%-ით, 30%-ით, 17%-ით და ასე შემდეგ და სხვა შორის ზუსტად მათ შორის ისეთი სახის სასურსათო საქონელზე რომელიც მოწყვლადი საზოგადოების მოწყვლადი ჯგუფისთვის პირველადი მოხმარების არის და ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ მათთვის ძალიან მტკივნეულია მთლიანობაში მიუხედავად იმისა ეს ჯამურად 7%-იანი ინფლაციას ვიტყვით თუ 10 წელიწადში 3.5-ს. წელს თარგეტი ისევ და ისევ 3%-ია. თქვენ როგორ ფიქრობთ წლიური ინფლაცია თარგეტი, ანუ მიზნეობრივი მაჩვენებელი 3% გვაქვს, თუმცა იანვრისთვის 6.4 იყო ჯერ კიდევ ინფლაცია. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი როდის დაუახლოვდება ინფლაცია თარგეტს მიზნობრივ მაჩვენებელს? დიახ, ანუ ჩვენი მიზნობრივი მაჩვენებელი არის 3% და მომავალში სავარაუდოდ შემდეგი 10 წელი 3% იქნება. რაც შეეხება თვითონ ინფლაციას, ანუ ჩვენი პროგნოზები პრინციპში არ შეცვლილა. ჩვენ მოველოდით, რომ იანვრიდან დაიწყებდა ინფლაცია შემცირებას და წლის მეორე ნახევარში ჩვენ ვიქნებით მიზნობრივზე თან ახლოს ან მიზნობრივის ქვემოთ და პრინციპში იგივე პროგნოზი გვაქვს. იანვარში იყო 6.4, თებერვალშიც დაახლოებით იგივე და უკვე მარტიდან ცოტა მეტად უნდა კიდევ უნდა შემცირდეს ინფლაცია და სადღაც ზაფხულში 3%-თან ახლოს უნდა ვიყოთ. და თქვენი აზრით აქ გავლენა, თქვათ, აღარ მინდა საუბარი იგივე კორონავირუსზე, მაგრამ მაგალითად იგივე წელს სახელმწიფომ მთავრობამ მთელ რიგ მოსამსახურეებს ხო იქნება გაუზარდა ხელფასი. პენსიის ზრდა წლის განმავლობაში კიდე იგეგმება გარკვეულ კატეგორიებზე შესაბამისი სოციალური განათლების თუ სახელფასო განაკვეთის გაზრდა. ეს ხო არ იმოქმედებს თუ ეს ყველაფერი ეს ამის გათვალისწინებისება ჩვენ მთლიანობაში უნდა შევხედოთ სახელმწიფოს ხარჯები მთლიან შიდა პროდუქტთან საკმაოდ მოზომილი არის და ჩვენ დეფიციტი დაგეგმილია ბიუჯეტის დეფიციტი დაგეგმილია რომ იქნება 2.5%, 2019-ში იყო 2.1%. ასევე მიმდინარე ხარჯების გარეშე თუ შევხედავთ იქ პროფიციტი გვაქვს. შესაბამისად ფისკალურ ხარჯებს ჩვენ რისკად არ აღვქვამთ, ასე ვთქვათ, ნორმალურ ჩარჩოში არის, მათ შორის სამოცვლებების გათვალისწინებით, იმიტომ ჯამურად მისაღებ ფარგლებში არის. კარგი, დიდი მადლობა ბატონო არჩილ, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს კი შევახსენებ, რომ ეთერში იყო გადაცემა ეკონომისტის დრო ლევან ქისტაურთან ერთად. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ბატონი არჩილ მესტვირიშვილი, საქართველოს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი და საუბრობდით ლარის კურსზე ეროვნული ბანკის მონეტარულ პოლიტიკაზე და ცოტა გავხსნით კიდეც ამ უშუალოდ თქვენ კომპეტენციაში არსებულ საკითხებს. დიდი მადლობა ბატონო არჩილ და შევხვდებით ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათს 19 საათზე და 10 წუთზე რადიო კომერსანტის ეთერში. მადლობთ.